აი ერთი ნათელი მაგალითი, ერთ-ერთი და აი ყველაზე არა, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ნათელი, ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითი, როგორ ადამიანებს ვაჯმევინებ, მაპატიეთ ამ სიტყვაზე, ჩემი, ასე ვთქვათ, აი კომენტატორებიდან თუ რაღაცეებიდან, მეგობრები ქვია ამას თუ რას ქვია, ვბლოკავ, ულაპარაკოთ, უფრო სწორად საკადრის პასუხი გაცემის შემდეგ ვბლოკავ. რასაც ეხლა თქვენ აქ ხედავთ სკრინზე. ანუ ეს არის კომენტარი ჩემს ვიდეოზე, რომელიც ეძღვნებოდა საქართველოს პატრიარქს წინა ვიდეო და ნუ საუბარს იმაზე, რომ ზოგიერთ რეგვენს და ხეპრეს არ ესმის ეკლესიის ფუნქცია, დანიშნულება რა არის. მე რომელსაც ვიღაცამ შეიძლება ურწმუნო ადამიანიც კი მიწოდოს იმის გამო, რომ არა ვარ ამ რელიგიური რიტუალებისადმი მიდრეკილი, ხო? მე უკეთ მესმის მეთქი ეკლესია რას ნიშნავს და რა არის, ვიდრე აი ესეთ ხეპრეებს, რომლებიც ამ დროს აი ამას რო კითხო, ეკლესიურია ვარო გეტყვის და რწმენა ვარო, მართლმადიდებელი ვარო და რწმენა მაქო და რაღაცა და აი სიდებილის დონე რა, გონზე არ არიან ეკლესია რა არის, რელიგიის დანიშნულება რა არის, რწმენა რა არის და მღვდელმთავრის თუნდაც პატრიარქის დანიშნულება, მოვალეობა რა არის. გონზე არ არიან ტიპები, აი ესე პრიმიტიულად ხედავენ. ხვდებით რა ხდება, რომ თურმე აი ამ დებილის და რეგვნის და ამნაირი რეგვნების აზრით რუსთაველზე როდესაც დაიწყო სამოქალაქო ომი, ჭეშმარიტი სულელი მამა, ნუ ილია მეორეზე ლაპარაკობს, რა თქმა უნდა, უნდა გავარდნილიყო და ჩამდგარიყო შუაში. აი ესე პრიმიტიულად ხედავენ და უყურებენ ეკლესიას, მაგრამ აქ არის მთავარი ფაქტორი რა არის, იცით, აი ყველაზე გამაოგნებელი, რომ ეს ისე რო ქონდეს ეს აზრი, შემდეგ აი მოусმინა იმ ჩემ ვიდეოს, წინა ვიდეოს, სადაც 10 წუთი მიდის ამის განმარტება, რომ ეს ესე არ არის ხალხო. კაი, მე ეხლა არ მინდა არავის და შემოდის და მაინც ამას წერს. არ მინდა ეხლა არავის, ხო, აი მერე რა მოხდა, შეიძლება სხვა აზრი, კი, სხვა აზრი აქვს, შეიძლება, მაგრამ სხვა აზრი რომ ჩამოაყალიბ ესე რომ არა მე არ გეთანხმები, მე ესე ამას ესე კი არ ვხედავ ისე. ანუ იმ ვიდეოს მოусმინა და აი მაინც აი ესე ხისტად ამას ეს ერთი კითხვა მაქვს, რას იზამდა ჭეშმარიტი სულელი მამა? ანუ მთელი ვიდეო, მთელი 10 წუთი იმაზეა ლაპარაკი იქ, რომ ესე არ უნდა ხედავდეთ ჭეშმარიტ სულიერ მამას. ამაზეა, ამის ახსნა არის მთელი 10 წუთი. ესე იგი ამ რეგვენმა და ამნაირმა რეგვნებმა არათუ ზოგადად იმ ვიდეოშიც ვერ გაიგეს ამნაირ რეგუნებს უთხარი, რომ ნუ რეგუნობთ მეთქი, არ რეგუნობა, აი ესეთი შეხედულება არის რეგუნობა მეთქი. თუ არ მეთანხმები, ის მაინც დამიწერ, რომ არა, ჩემი აზრით არ არის რეგუნობა, რაღაც არა. იქ ვერ გაიგო მე რას ვლაპარაკობ. შემოვიდა და კითხვა დამისვა ჩამჭრელი, რომ რა უნდა ქნას ჭეშმარიტმა სულიერმა, ანუ ამ რეგუნებმა, ამ ხეპრეებმა იციან რა უნდა ქნას ჭეშმარიტმა სულიერმა მამამ და ილია მეორემ არ იცოდა კაცო. ეხლა მე მაქვს ერთი კითხვა ამ ხეპრებთან, ამას რა თქმა უნდა გავაჯმევინე. ამ მართლა ამოვიდნენ ყელში რა. მართლა ამოვიდნენ ყელში ესეთი გამოყლევებული რეგუნები, რომლებსაც ესე პრიმიტიულად ესმით ეკლესიის დანიშნულება, მაგრამ ესეთ ხეპრეებთან მაქვს ეხლა ერთი კითხვა მე, რომ კარგი, დაუშვათ ეგრეა რასაც შენ ლაპარაკობ. ილია მეორის დაკრძალვაზე პატივის მისაგებად მილიონზე მეტი ადამიანი მივიდა, თუ არ ვცდები, რა ვიცი, მილიონ ნახევარი, 2 მილიონამდე. და ყველა ამ ადამიანმა ხომ იცის, რომ ილია მეორე არ გავარდნილა რუსთაველზე და არ ჩამდგარა დაპირისპირებულ მხარეებს შორის, არ შესკდომია არც ერთ მხარეს და არც მეორე მხარეს. არც ერთის დაუჭერია ეს ღიად და მოწოდებებით მხარი და არც მეორისთვის. არც მათ შორის ჩამდგარა და არ, რა ქვია, ტყვი მე მესროლეთ ერთმანეთს არ ესროლო თუ არ უყვირია. არ უქნია ეს ხო ყველამ ვიცით და ყველა იქ მისულმა იცოდა ეს. მაშინ რატომ მივიდა 2 მილიონი ადამიანი მის დაკრძალვაზე ამიხსენით და რატო სცემდა პატივს 2 მილიონი ადამიანი? ეს რამე დამალული ფაქტი ხო არ არის? ესე იყო, არ მისულა, არ გადაფარებია არავის ტყვიებს ილია მეორე. მიუხედავად ამისა, მაინც მივიდა 2 მილიონი ადამიანი მის დაკრძალვაზე და პატივი მიაგო და ტიროდა და მამა დავკარგეთო იძახოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატო? ის 2 მილიონი ადამიანი დებილია და შენ ხარ ჭკვიანი შეჩემისა? იმ 2 მილიონმა ადამიანმა არ იცის ჭეშმარიტი სულიერი მამა როგორ უნდა იქცეოდეს და შენ იცი, შენ ხეპრე? ელემენტარულად ბიჭო, რაღაც ლოგიკური კითხვა მაინც დაუსვით საკუთარ თავს, ესე ხეპრეებო, მართლა ამოხვედით ხელში ამ თქვენ რაღაც ვითომ ზნეობის თუ ვითომ მორალური კრიტერიუმების ქადაგებით, რომ აი ესე უნდა ექნა,. ისე უნდა ექნა და კომუნისტების დროს ასე უნდა ექნა და მერე სამოქალაქო ომის დროს ისე უნდა ექნა და მიშა სააკაშვილის დროს ისე უნდა ექნა და იმის დროს ასე თქვენი პოლიტიკური სიმპათიებიდან გამომდინარე აკეთებთ პატრიარქის შეფასებას, თქვენ ხეპრეებო და ამას გელაპარაკებით წინა ვიდეოში და მაინც რო შემოდიხარ და ამას დაწერ, ბოდიშა გიშლა ხარ უკვე, თავში დიშლა გიდევს, იმდანად დაგადიშლავა შენმა ვიღაცა კერპმა პოლიტიკურმა, რომ ვეღარ ცხვდები რას გელაპარაკებიან. ხა აქ მიწერს რომ მე არ მალაპარაკებს კერპობა და ზვიადისნობა, ეგ გალაპარაკებს ზუსტად. გადავედი მე ამის გვერდზე, ხა დაბლოკილია უკვე და არც ვიცი ყური ვოზნაეთ ვინ არის, მაგრამ აი ალექს ფერგუსონ აქვს ნიკი Facebook-ზე გადადით და ნახეთ მთელი მისი გვერდი თუ არ არის თავიდან ბოლომდე აი ეს რაღაც მაპატიოს კიდე ერთხელ. ამასაც ვიტყვი რა, ძალიან რბილად შევეცადე მე თქვა რა, აი ამ პოლიტიკური გუნდის სიმპათია ამ პირდაპირ არავის არ მინდა ვაწყენინო. მაგრამ აი ტიპი გარეკილი ზვიადისტია რა. ის კი არა ზვიადის პოლიტიკური კურსის მომხრე, არა. აი შერეკილი, შეფრენილი ზვიადისტი, ბიჭო, ესეთებმა დაანებეთ ზვიადისტებმა, მიშისტებმა, იმისტებმა, ამისტებმა, შევარდნაძისტებმა მათ შორის და თუნდაც ბიძინისტებმა დაანებეთ ჩემ გვერდზე შემოთრევას თავით, ვერ გავიგე, რთულია ძალიან. აი თურმე იმის რა ქვია პატრიარქის ფუნქცია ყოფილა, რომ სამოქალაქო ომი თუ დაიწყო ვიღაც მხარეს და ვიღაც ორ ტვინგახურებულ მხარეს შორის, გავარდეს უნდა თურმე და ჩადგეს შუაში და შეაკლას თავი. სად გინახიათ მსოფლიო ომის, მსოფლიო კაცობრიობის ისტორიაში უამრავი სამოქალაქო ომი მომხდარა. რომელი პატრიარქი გინახიათ დამისახელეთ, რომ გავარდნილა და გავარდა და შეაკლა თავი დაპირისპირებულ მხარეებს, ოღონდ ერთმანეთს არ ესროლოთ, მე მესროლეთო თუ რაღაცა სისულელე. რომელ პატრიარქს უქნია ეს? ესე იგი არც ერთმა პატრიარქმა არ იცოდა რომ ესე უნდა მოქცეულიყო და თქვენ იცით? ეკლესიის ფუნქცია დანიშნულება არის ორივე მხარის სულზე ზრუნვა. კი, მან ის მოგიწოდებთ ზოგადად, რომ არ ვარგა სამოქალაქო ომი, არ შეიძლება ერთმანეთს კვლა და ხოცვა არ შეიძლება ამას, რა თუნდა ზედმეტი მოწოდება. ხოცვა და კვლა არ შეიძლება, თუმცაღა არც ერთის მხარეს არ დადგება ესე ხისტად ის პატრიარქი და არც შუაში არ ჩახტება და არაფერი. ორივე მხარის სულის გადასარჩენად იღვაწებს და ზუსტად ასე მოღვაწეობდა ილია მეორე, ზუსტად ასე. და თქვენაირ გამოსირებულებს კიდე არ მინდა მაპატიე ღმერთო, პატრიარქზე ვსაუბრობ და ესეთი ლექსიკით საუბარი, მაგრამ თქვენაირ ტვინით დიშლებს იმ პატრიარქმა აი ის რო იწვა სამებაში რამდენიმე დღე, აი იმ იქ წოლით და იქ დუმილით გასცა პასუხი, სადაც 2 მილიონამდე ადამიანი მივიდა მასთან პასუხის მისაგებად პატივის და თქვენ იჩერჩეტეთ რამდენიც გინდათ ხეპრეებო, ოღონდ ჩემი გვერდიდან გააჯით.